საპარტნიორო ფონდი რამდენიმე დღეში სასტუმრო ბორჯო მილიკანს გასხვისების მიზნით აუქციონზე უკვე მეორედ გამოიტანს, თუმცა ფასი იმაზე ბევრად ნაკლები იქნება, ვიდრე ეს გასულ წელს პირველი აუქციონის გამოცხადების დროს იყო. როგორც საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი დავით საგანელიძე აცხადებს, სამოთოყორო საბჭომ უკვე დაამტკიცა სასტუმროს ახალი საწყისი ფასი, რაც პიროვნელთან შედარებით 7,600,000 ლარით ნაკლებია. 38 მილიონად იყო გამოტანილი და ახლა უახლოეს დღეებში 34.4 მილიონად გამოვიტანთ. იმედია გამოჩნდება კარგი ინვესტორი, ვინც ამას შეიძენს, აცხადებს საგანელიძე. ელენე გოგუბერაშვილმა მოახერხა დღეს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის ჩაწერა სხვადასხვა თემებზე. ელენე, საღამომშვიდობის. ბექამ, მეორე წელია მთავრობა საპარტნიორო ფონდის საქმიანობის მოდელის ცვლილებაზე მუშაობს. ამ ეტაპზე კი ფონდს ახალ საინვესტიციო პროექტებში შესვლა შეზღუდული აქვს და როგორც ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, დღესაც განიხილავენ ახალ პროექტებს, თუმცა პროექტები არ მტკიცდება და რჩება განხილვის ეტაპზე, რადგან მთავრობას ჯერ კიდევ არ მიუღია გადაწყვეტილება, რას უპირებს საპარტნიორო ფონდს. თავად დავით საგანელიძე ამბობს, რომ რეფორმირებული საპარტნიორო ფონდი აქცენტს რეგიონებში საინვესტიციო პროექტებზე გააკეთებს. ამ მიზნით ის სამ კონტინენტს ცე უკვე ეძებს შესაბამის კომპანიებს, რომლებიც მაღალი ტექნოლოგიების მიმართულებით საქმიანობენ. გარდა ინოვაციებისა, საგანელიძე აცხადებს, რომ ფონდი დააფინანსებს მათ შორის სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი ინდუსტრიული მიმართულებით არსებულ პროექტებს და იმ სტარტაპებს, რომელთაც ბანკები მაღალი რისკიანობის გამო არ აფინანსებენ. რაც შეეხება როგორი ტიპის პროექტები იქნება საინტერესო ფონდისთვის, პირველ რიგში ის, რომელიც მაღალ ტექნოლოგიებზე და ინოვაციებზეა დაფუძნებული. დღესდღეობით მსოფლიო ამ მიმართულებით მიდის, მე სიმართლე გითხრათ, მაქსიმალურად ვეძებ, მე კონტაქტები გვაქვს, ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ევროპის, ამერიკის შეერთებული შტატების თუ აზიის იმ კომპანიებთან, რომლებიც ბოლო წლებში ძალიან წინ გაიჭრებ ინოვაციების კუთხით და ვფიქრობ, რომ მათთან ერთად საქართველოში გადმოტანა სხვადასხვა თანამედროვე ტექნოლოგიების საწარმოების, ეს იქნება თუნდაც ახალ ენერგეტიკამ კითხეთ, ვთქვათ, მზის ენერგიაზე თუ ვთქვათ სხვა და ბუნებრივ ადგენით რესურსებზე დამოკიდებული საწარმოების კი ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი თემა, რაც საპარტნიორო ფონდის რეფორმირებასთან არის დაკავშირებული, მისი დაფინანსების წყაროა. საგანელიძე თვლის, რომ ფონდი არამის დაქვემდებარებაში არსებული სახელმწიფო საწარმოების დივიდენდებიდან, არამედ თავად ცენტრალური ბიუჯეტიდან უნდა ფინანსდებოდეს, რაც ფონდის საქმიანობას კიდევ უფრო გამჭვირვალეს გახდის. ჩვენს კითხვაზე დაფინანსების არსებულ მოდელთან დაკავშირებით რა პოზიცია აქვთ მთავრობაში, გვპასუხობს, რომ მათ აზრს იზიარებენ, თუმცა იმასაც დასცენს, რომ რიგი ვალდებულებებიდან გამომდინარე სახელმწიფო საწარმოების ფონდიდან გასვლა მარტივი პროცესი არ არის. აქტიერო ფონდი საიდანაც უნდა ფინანსდებოდეს. ეს დღეს არსებობს, ეს დაფინანსების წყარო ჩვენი ამ შეძლებული კომპანიების სახელმწიფო სტრუქტურების დივიდენდი. მე ვფიქრობ, რომ ეს დივიდენდი უნდა მიდიოდეს ჩვეულებრივად ბიუჯეტში და შესაბამისად ბიუჯეტიდან რაღაცა გარკვეული ციფრი უნდა იყოს დასახელებული, რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში მივიღებთ ეტაპობრივად. რატო ვამბობ ამას? ჩვენთვის ძალიან რთულია ორიენტაცია გავაკეთოთ მომავალი წლების პროექტებზე, როცა არ ვიცით რამდენი შეიძლება იყოს ჩვენი შემოსავალი, იმიტომ რომ გაუგებარია ჩვენი შეძლებული კომპანიების დივიდენდი რამდენი იქნება. ამიტომ ჩვენ შეიძლება პროექტი შევისწავლოთ, შევპირდეთ, გავაჩეროთ ბიზნესი და მე აღმოჩნდეს, რომ შემოსავალი არ აქვს. ბოლო პერიოდში საგანელიძე ხშირად ახსენებს და დღესაც ხაზგასმით აღნიშნა, რომ საპარტნიორო ფონდი იმ სტრუქტურით, როგორიც დღეს არის, კვაზი უწყებაა, რადგან ფორმალურად მის დაქვემდებარებაშია რიგი სახელმწიფო საწარმოები, რომელთა ნაწილის ფინანსური მაჩვენებლები ფონდის საერთაშორისო იმიჯზე ნეგატიურად მოქმედებს. ამ დროისთვის ჯერ კიდევ ფონდის ბალანსზე რჩება საქართველოს რკინიგზა და ნავთობისა და გაზის კორპორაცია, რაც ფონდის აღმასრულებელი დირექტორის შეფასებით არასწორი მიდგომაა. სწორი არ იქნება და არ არის მათი ჩვენთან ყოფნა, მაშინ როცა კონსოლიდირებული ბალანსი დგება და ჩვენ ბალანსში მნიშვნელოვანი წილი ციფრების მათია, იგივე რკინიგზის ის დიდი წაგება, რომელიც დაფიქსირდა და მე ხას უსვამ, დაფიქსირდა მხოლოდ იმიტომ, რომ KPMG, როგორც საერთაშორისო აუდიტორმა კომპანიამ ჩამოწერა შემოვლითი რკინიგზა, რომელშიც
იმ წლებში იყო უსაზღვრო დიდი თანხა, 230 მილიონზე მეტი დოლარზე მეტი ჩადებული და რომელიც ფაქტიურად ყოველგვარი კვლევის და ყოველგვარი შესწავლის გარეშე იქნა დაწყებული და შემდგომ აღმოჩნდა რომ ეს იყო დიდი შეცდომა. ამ ჩამოწერის შედეგად რკინიგზამ ბუნებრივია საბალანსო წაგება მიიღო, რაც აისახა ფონდის წაგებაში, რაც საერთაშორისო ასპარეზზე ბუნებრივია ფონდის იმიჯზე სერიოზულად ცუდად უარყოფითად მოქმედებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ასეთი სტრუქტურები უნდა იყოს გარე და ფონდს კონდეს მხოლოდ საინვესტიციო მიმართულება. დღეს ფაქტობრივად საპარტნიორო ფონდი მხოლოდ მიმდინარე პროექტებს ჭირჩება აქტიური, მას ახალ საინვესტიციო პროექტებში შესვლა შეზღუდული აქვს, თუმცა დავით საგანელიძე იმედოვნებს, რომ ფონდის რეფორმირების პროცესი წლის ბოლომდე დასრულდება, თუმცა რამდენად მოიცლიან წინა საარჩევნო პერიოდში საგანელიძის სტრუქტურისთვის რთული საპროგნოზოა. მადლობა ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის.